გამოაცხადა, რომ არჩევნები ჩატარდება, ანუ ისე როგორც ჩატარდება, რა გადაწყვეტილებია. გაქცეულს რო ნახავთ, ყობახიზე სად ბებიამისაში იქნება იმასაც რო. კორექტულად. ორი დღე, რა კორექტულობაზე ლაპარაკო? ორი დღე გადაიჯვეს თავზე, მართლა. ყველაფერს ლაპარაკობ, რა კორექტულობაზე მელაპარაკები? არაფრის დრო აღარ არის, არჩევნები გააუქმეს, მორჩა. და ვიყოთ ახლა კორექტულობები და ვილაპარაკოთ. კანონი აღარ არსებობს, არჩევნები აღარ არსებობს.